სატვირთო მატარებლების მემანქანეებისა და მათი თანაშემწეების მოთხოვნა საქართველოს რკინიგზას, მემანქანეების სამუშაო გრაფიკის გადახედვას, ხელფასების მომატებას და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. დღეს მემანქანის ხელფასი 920 ლარია, ხოლო თანაშემწის 640. რკინიგზელები ამბობენ, რომ ამ თანხით ოჯახის შენახვა უჭირთ. საკუთარი მოთხოვნები მათ დღეს საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელობას დააცნეს. მემანქანეების გარდა სამუშაო პირობებს მუშებიც უჩივენ, რკინიგზელებს სოლიდარობას გაერთიანებული პროფკავშირებიც უცხადებენ. 8 საათიანი სამუშაო გრაფიკი, ხელფასის გაორმაგება, ვაგონებში კონდიცირების სისტემის დაყენება და სამეთვალყურეო საბჭოს წევრების შეცვლა. ამ მოთხოვნების შესრულება საქართველოს რკინიგზას, სატვირთო მატარებლების მემანქანეები და მათი თანაშემწეების თხოვენ. რკინიგზელი იმსახურებს, რომ მემანქანის თანაშემწეც ცეხის თანამშრომელიც 100% გაზარდოს ხელფასზე და ცოტა გამოსწორდეს რკინიგზელის მდგომარეობა. მე ახლა აფრიკის დასახლებაში სალოკომოტივო დეპოში ვიმყოფები. აქედან სატვირთო მატარებლების სხვადასხვა მიმართულებით ყოველდღიურად გადიან. სამუშაო პირობებით მემანქანეების გარდა მომსახურე მუშებიც არიან უკმაყოფილონი. აქ მატარებლის მექანიზმებს ზეთავენ. გამარჯობა. გამარჯობა. რა არის თქვენი მოთხოვნები ადმინისტრაციასთან? ჩვენი მოთხოვნა ხელფასის, დაბალი ხელფასები გვაქვს. უნდა ცოტა 500 ლარზე მუშაობ, ამისთანა ჭუჭიან სამუშაოზე. ამაზვაზე ვარ. სულა ასეთი მასი ვარ მდგომარეობაში და არ ყოფნის ხელფასზე. მემანქანეების მოთხოვნებს დღეს საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელები გაეცნენ და განაცხადეს, რომ ამ მიმართულებით მუშაობა უკვე დაწყებულია. როგორც გეგმით იყო დადგენილი, მემანქანეთანაშემწეების წლის ბოლოს იყო გადაწყვეტილი ხელფასის მომატება, შევსება, ანუ ბოლო რანგში გაყვანა. გადაწყვეტილება მიღებულია და საბჭოზე, უახლოეს საბჭოზე გადის ეს საკითხები, ანუ ვინც კი დარჩა რანგში გასარანგებელი, სულელას მომატება ესა. მემანქანეების მოთხოვნებს სოლიდარობა დღეს პროფკავშირებმაც გამოუცხადეს. კანონის მოთხოვნებს ყველაფერს ვითვალისწინებ და ამის მიხედვით მოხდება გაფიცვის ორგანიზებაც, მოხდება ის ყველა ქმედება, რომელიც შეთანხმებული იქნება თვითონ რკინიგზის წარმომადგენლებთან და ამას კოორდინაციას გაუწევს საქართველოს პროფკავშირებს. მემანქანეები საქართველოს რკინიგზას მოთხოვნების შესასრულებლად 8-4 შაბათამდე აძლევენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი გაიფიცებიან. შესაბამისად, სატვირთო მატარებლებით რეისები გარკვეული დროის განმავლობაში აღარ შესრულდება.